Georgi Targamadze განათლების სფეროში დამატებით სახელმწიფო ინვესტიციებს ითხოვს. Christian Democrats ლიდერი დღეს ქუთაისელ სტუდენტებს შეხვდა და განათლების სისტემის ხელმისაწვდომობაზე საკუთარი პროექტი გააცნო. Targamadze ფიქრობს, რომ ხარისხიანი სასწავლო პროცესისთვის სტუდენტურ გრანტებზე გამოყოფილი 10 მილიონ ნახევარი ლარი 20 მილიონამდე უნდა გაიზარდოს. Ათიათასზე მეტ სტუდენტს აქვს შეჩერებული სტატუსი, ვერ აგრძელებს სწავლას, მხოლოდ იმის გამო, რომ ღარიბი ოჯახიდან არის. ამიტომ ჩვენ დღეს წარმოვადგენთ პროგრამას, რომელიც ითვალისწინებს დამატებით სახელმწიფო ინვესტიციებს განათლების სისტემაში. საკმაოდ აქტუალური თემაა, ესე ვთქვათ, სტუდენტებს შორის, საკმაოდ ესე ვთქვათ, კმაყოფილი ვარ, რა თქმა უნდა, ყველა სტუდენტისათვის მისაღები და ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროექტი.